Irakli Utrashvili's Moridisa Samartlo Procesi Tavdatsvis Qopili Ministris Sartmis Danxelva Or Etapadaa Dadegmili Pirveli Etapi 11 Saatze Nutritsebulebata Gamoqlovit Edro Tsodebuli Moduli Shenobashi Daiqo Shemdeki Procesi Satalako Sasamartloshi Gardzeldeba Da Savaraudot Dghesve Dasruldeba Me Shedaxsanebs Sasamartlom Irakli Utrashvilis Ori Braldeba Mouxnaurzeti Aghmqveti Ghonisieba Diraoti Sheutsvala Sasamartlo Akhla Ukanano Sheyeragebuli Formirebis Sartmeshi Tavdatsvis Qopili Ministris Braleulobas Sarqvs Nutsa Abashidze ashutvebs dghevandel process mas akhla pirdaper etershi chavrtavt Nutsa Disment. Tu gaaqet arame kommentari Irakli Utrashvilma. Შეიარაღებული ფორმირების შექმნასთან დაკავშირებულ საქმეზე ნივთმტკიცებულებების დათვალიერება ამ წუთებში ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში მიმდინარეობს. მტკიცებულებები გუშინ თბილისის საქალაქო სასამართლოში პროცესზე უნდა დათვალიერებულიყო, თუმცა პროკურატურამ უსაფრთხოების დაცვის მიზნით მტკიცებულებები სასამართლოს დარბაზში არ წარმოადგინა. ეგრეთ წოდებულ მოდულის შენობაში იმყოფება თავდაცვის ყოფილი მინისტრი ირაკლი ოქრუაშვილიც, როგორც მან განაცხადა, ის დარწმუნებულია, რომ მას გამამართლებელ განაჩენს გამოუტანენ, რადგან საქმეში მისი ბრალეულობის დამამტკიცებელი მტკიცებულებები არ არსებობს. ტყვიები, რომელიც აღმოჩნდა, როგორც ეგრეთ წოდებული ნივთკიცება ამ საქმეში, არც ერთი არ მიდის ეგრეთ წოდებული ჩადებულ ავტომატებს, სულ სხვა კალიბრია. ნამდვილად არ გამიჭირდებოდა შესაბამის კალიბრის ტყვეების მოძებნა ასეთი რამე რომ გამიფიქრებოდა. გუშინ ვერ მოხერხდა და ვერ მოიტანა ბრალდებამ ნივთიერმტკიცებულების სასამართლო პროცესზე და ამის გამო დღეს მოვედით მოდულის შენობაში ადგილზე დავათვალიეროთ ეს ნივთიერმტკიცებულები, რომლის წარმოშობაც და ამ საქმეში მოხვედრაც საერთოდ გუნდოვნებით ამოცული. დღესვე განახლდება სასამართლოს ხდომა და მე იმედი მაქვს, რომ დღეს დამთავრდება ყველაფერი ან პროკურატურამ და მოხსნას ბრალი ჩემის ხმარწმენით, თუ კი ის ობიექტური იქნება, ან თუ არა და ჩვენ გამახლებელ განაჩენს მოვითხოვთ, იმიტომ რომ ვინც ესწრებოდით პროცესს, დარწმუნდებოდით, რომ საქმეში არავითარ მტკიცებულება არ არსებობს. შეიარაღებული ფორმირების შექმნასთან დაკავშირებული პროცესი ნივთმტკიცებულებების დათვალიერების შემდეგ თბილისის საქალაქო სასამართლოში განახლდება. პროცესზე დღეს დაიკითხება ირაკლი ოქრუაშვილიც, როგორც გუშინ განაცხადა მოსამართლემ, სასამართლო პროცესი დღეს დასრულდება. დიდი მადლობა, ნოცა აბაშიძე, გვერდობოდა პირდაპირ ეთერში მოდულის შენობაში.